საღამოში დობისა. ახალი საქართველოს ტელეეთერში თქვენ უყურებთ საავტორო გადაცემას მათემა, მეცნიერება ცოდნა სწავლება. მე ამ გადაცემის სამყვანი გახლავართ მუგზარ კერესელიძე. და დღეს ჩვენი სტუმარი ფაქტიურად იქნება საქართველოს პარლამენტის ფაქტიურად ორი კომიტეტი და რამდენიმე სამინისტროს, ასე ვთქვათ, თანამდებობის პირები. საქმე ეხება იმ გარემოებას, რომ ორი დღის წინ პარლამენტში საკანონმდებლო ცვლილებების ინიციატივით შემოვიდა რიგის სამინისტროები და შესაბამისად კომიტეტში, რომელიც არის განათლების, მეცნიერების და კულტურის კომიტეტი და პარალელურად სპორტის და ახალგაზრდობის საქმეთა კომიტეტში, ეს ინიციატივები მოისმინეს. პირველი მოსმენა იყო და შესაბამისად პრინციპული, ესე ვთქვათ, თანხმობის გამოცხადების მომენტი დადგა. ახლა რატომ ჩავთვალეთ ჩვენ საჭიროთ, რომ მიგვექცია ყურადღება ფართო საზოგადოებისთვის აი ამ მოვლენისადმი? საქმე ის გახლავთ, რომ ბოლო ხანებში მოეხსენებათ ჩვენი საზოგადოება მართლაც დიდ ინტერესს იჩენს და ბუნებრივიც არის, ესეც უნდა იყოს იმ მოვლენებთან დაკავშირებით, რომელსაც აშუქებს ჩვენი მასმედია და ეს ეხება უპირველეს ყოვლისა ჩვენს ეკლესიაში მიმდინარე მოვლენებს და მათ გარშემო არსებულ ასე ვთქვათ მდგომარეობას. და შესაძლებელია ვინმეს გამორჩენოდა აი ეს მნიშვნელოვანი მომენტი, რომელიც ფაქტურად ეხება არა მარტო იმ პროფესიონალებს, რომელიც განათლებისა და მეცნიერების სფეროში არის, ან თუ ვინმე დაუშვათ საბჭო აღწერილების სისტემაში, არამედ ფაქტურად ყველას ჩვენს მოქალაქეს, საქართველოს მოქალაქეს. და მოდით დავიწყოთ, ესე ვთქვათ, თანამიმდევრულად იმ საკითხების დამიხედვით, რომელიც გამოიტანეს კომიტეტის სხდომაზე და შესაბამისად მივაქციოთ ამას ყურადღება. პირველი, ახლა შეიძლება იმდენად არ უკავშირდება უშუალოდ და ეს სიმძაფრე ესეთი არ გააჩნია იმ თემას, რომელსაც ახლა მე მინდა თქვენ გაგაცნოთ, მაგრამ ეს არის სიმპტომატური თემა იმასთან დაკავშირებით, რომ მოგეხსენებათ, რომ საქართველოს უდიდეს პარტნიორს საერთაშორისო დონეზე ამერიკის შეერთებულ სტატებში მოვიდა ახალი ადმინისტრაცია, ახალი ხელმძღვანელობა, ახალი პრეზიდენტი. მისი, ესე ვთქვათ, ხედვა რადიკალურად განსხვავდება წინა ადმინისტრაციის ხედვისაგან და ყველა იყო მოლოდინში რა მოხდებოდა, როგორ განვითარდებოდა ურთიერთობა და უშუალოდ აი ამ ჩვენს ქვეყანასა და ამერიკის შეერთებულ სტატებს შორის. იყო საუბარი იმაზე, რომ რაღაც გრანტების სიმცირე, შემცირება მოხდება, შეკვეცა მოხდება და რა მართულებით ესეც იყო საინტერესო, მაგრამ როგორც აღმოჩნდა პირველი ესე თქვა სხდომა, რომელიც ჩაატარა განათლების კომიტეტმა, სასიამოვნო ესე თქვა მომენტით შეიძლება აღინიშნოს, კერძოდ ის, რომ საქართველოსა და ამერიკის შეერთებულ სტატებს შორის გრძელდება ურთიერთ თანამშრომლობა და ის თანამშრომლობა, რომელიც და ხელმოწერილი იყო და კონკრეტული შეთანხმება წინა ადმინისტრაციასთან, აღმოჩნდა, რომ ამ ადმინისტრაციასთან გრძელდება და უფრო მეტი ზოგიერთ საკითხში ეს თანამშრომლობა იძენს უფრო ინტენსიურ მხარეს და შესაბამისად ეს ამან ნახა თავისი გამოხატულება. კერძოდ აქ კომიტეტის სხდომაზე წარმოდგენილი იყო ფინანსთა მინისტრის მოადგილე ბატონი გიორგი კაკაურიძე და მან განაცხადა, რომ USAID-ის ესე ვთქვათ ეგიდით თანხა, რომელიც გამოყოფილი არის ინკლუზიური და მდგრადი ეკონომიური და განვითარების მიზნით და სადღაც ის აი ამ მიმდინარე წელს შეიძლება 13 მილიონს შეადგენს, ის თანხა 13 მილიონს და 58000 ეს ვთქვათ დოლარს გაიზარდა და იქნება 57 მილიონ 960, ну სადღაც 15 მილიონამდე იქნება და საბოლოო ჯამში აი ამ პროექტით გათვალისწინებული თანხა შეიძლება ავიდეს 44 მილიონზე. და შესაბამისად მინისტრის მოადგილემ ცვლილებები ესე ვთქვათ შეტანა მოითხოვა აი ამ მიმართულების შესაბამისად საკანონმდებლო აქტში და მოუსმინოთ ახლა როგორ ნაწილდება ეს თანხა და რა ესე ვთქვათ წილი ერგება განათლებას და უნდა მივაქციოთ და სამწუხაროდ ესე ვთქვათ ნარჩენი პრინციპი, რატომაც რომ განათლებას ყველაზე ცოტა ან ყველაზე რაღაც ნაკლები თანხა ხვდება ხოლმე, ეს ტრადიცია სამწუხაროდ აქაც შეიმჩნევა. შეიძლება საჭიროებაც არისო, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ერთი სტაბილიზება შეიძლება დაგჭირდეს და ამიტომ გთხოვთ ჩვენს ტექნიკურ ჯგუფს გაუშვათ პირველი ვიდეო. Sir,
წარმოგიდგენთ ინფორმაციას ამერიკის შეერთებულ შტატებსა და საქართველოს შორის 2015 წლის 22 დეკემბრის ხელმოწერილი ინკლუზიური და მდგრადი განვითარების და ხელშეკრულებაში ცვლილებასთან დაკავშირებით. აღნიშნული ხელშეკრულება ითვალისწინებდა საქართველოსთვის 13 მილიონ 110 000 დოლარამდე დონეობის გრანტის გამოყოფას. ეს თანხა რამდენიმე მიმართულებით უნდა დახარჯულიყო. ეს არის კონფლიქტების შემსუბუქება და შერიგება, განათლება, ინფრასტრუქტურა, სოფლის მეურნეობა, კერძო სექტორის კონკურენტუნარობა და გარემოს დაცვა. ჩვენ ამავე ხელშეკრულებაში განსაზღვრული იყო, რომ ხელშეკრულების მოქმედების ვადა 2020 წლამდე და 2020 წლამდე შესაძლებელი იყო 44 მილიონ 250 000 დოლარამდე გაზრდილიყო საგრანტო თანხა. ეს იყო გათვალისწინებული ხელშეკრულებაში. წარმოდგენილი პირველი ცვლილებით 13 მილიონი დოლარი, 15 მილიონი დოლარით დაახლოებით 14 მილიონ 950 000 დოლარით უკვე იზრდება საგრანტო თანხის მოცულობა და ასევე იზრდება 2020 წლამდე ჯამური თანხის სავარაუდო მოცულობაც 44 მილიონ 250 000 დოლარის ნაცვლად. შესაძლებელია ჯამურად მივიღოთ 57 მილიონ 298 000 დოლარამდე. ეს არის ცვლილების ძირითადი მიზეზი, რაც შეეხება უშუალოდ განაწილებას თანხების მიმართულებაზე, კონფლიქტებისა და კონფლიქტების შემსუბუქებისა და შერიგების მიმართულებით გათვალისწინებული იყო 500 000 დოლარი და 2.5 მილიონ დოლარამდე გაიზარდა ეს თანხა. განათლების მიმართულებით 897 000 დოლარი იყო და 1 მილიონი დოლარით გაიზარდა თანხა. ინფრასტრუქტურის მიმართულებით 1.5 დოლარიდან 4 მილიონ დოლარამდე გაიზარდა საგრანტო თანხა. სოფლის მეურნეობის კუთხით გზთა გოქს 1.560 000 დოლარიდან 3.260 000 დოლარამდე. კერძო სექტორის კონკურენტუნარობის მიმართულებით დაგვაქვს 5 950 000 დოლარიდან 12 072 000 დოლარამდე, ხოლო გარემოს დაცვის მიმართულებით 1.668 000 დოლარით გაიზარდა. 2.682 000 დოლარი იყო და შეადგენს ახლა საგრანტო თანხა 4.350 000 დოლარს. განათლებაზე ცოტა მეტ შევჭირდები, მოგახსენებთ რა მიმართულებით ხდება განათლებაში თანხის განკარგვა. ანუ თვითონ ამას USAID-ი ახორციელებს, პროექტის განმახორციელებელი არის USAID-ი, თუმცა განათლების სამინისტროს ანუ აქტიურად მუშაობს დონორი მხარე და ნაწილობრივ დაწყებულია და შედგენილია გარკვეული პროგრამები, რომლის ფარგლებშიც მოხდება დახმარება. ეს არის წერაკითხვის, ასევე მათემატიკისა და ასევე ტექნოლოგიების, თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენება სწავლების პროცესში და კიდე ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება, რაც არის დაწყებით კლასებში, პირველიდან ექვსი კლასის ჩათვლით, გარკვეული ბიზნეს უნარების და სამეწარმე უნარების სწავლის დანერგვა განათლების სისტემაში, რაც ამაც უნდა მოამზადოს ჩვენი ახალგაზრდები ის, რომ შემდგომში უკვე საშუალო საფეხურზე როდესაც გადავიდნენ, საფუძვლიანი ეკონომიკური ეკონომიკის საფუძვლიანი შესწავლის უნარი ჰქონდეთ. ეს არის ძირითადი, რაც განათლების მიმართულებით იქნება და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, აქ დონორი უშუალოდ სამინისტროსთან ერთად მჭიდრო კომუნიკაციით, მჭიდრო თანამშრომლობით გეგმავს და ახორციელებს პროექტებს. თანხა უშუალოდ დონორი განკარგავს, თუმცა მჭიდრო კომუნიკაცია აქვს შესაბამის სამინისტროსთან. მეორე მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც მოისმინეს პარლამენტში, წარმოადგინა იუსტიციის მინისტრის მოადგილემ, ბატონ ალექსანდრე ბარამიძემ და ეხებოდა ციფრულ ხელმოწერას. მოკლედ, რამდენადაც ჩვენ მასალები მომზადებული გვაქვს საკმაო რაოდენობით და ესე ვთქვათ, დროის ამბავში ისინი თითქმის ავსებენ ჩვენს გადაცემას, ამიტომ მე მოკლე კომენტარს გავაკეთებ იმას, რომ ფაქტურად ჩვენ ახალ ეტაპზე გადავდივართ. ეს არის ციფრული ხელმოწერა, ხვალზეგ და უშუალოდ ის მატერიალური ფურცელი, მატერიალური ქაღალდი და შესაბამისად ტექსტი დადებული, შეიძლება ანაქრონიზმად იქცეს, თუმცა დღეს ესენი პარალელურ რეჟიმში და ერთნაირი იურიდიული ძალის დოკუმენტად იქცევიან და ჩათვალეთ, რომ ეს ერთ-ერთი ნაბიჯი იქნება უკვე უფრო ღრმა, ესე ვთქვათ, შეღწევისა ციფრული ტექნოლოგიებისა ჩვენ ყოველდღიურ ცხოვრებაში და შესაძლებელია ის ხალხის შეულები პარლამენტში, რომლებიც დღეს არიან, მოვადრო და ჩვენ ელექტრონული არჩევნებით მოვიყვანოთ ხელისუფლებაში პარლამენტში. ამიტომ ბევრს აღარ შეგაწყენთ ამ შესავალით, მით უფრო რომ ბატონი ალექსანდრე ბარამიძე ძალიან დეტალურად და საინტერესოდ ყვება ინოვაციაზე, რომელიც ესე ვთქვათ, რომელიც წარადგინა. ეს უბრალოდ ვიტყვი, რომ ფაქტურად არის საუბარი კანონ პროექტზე, რომელიც ცვლის ადრე არსებულ პროექტს, ეს კანონს ელექტრონული დოკუმენტების და ელექტრონული სანდო მომსახურების შესახებ და ამის შესახებ, ამ შესაბამისად იმ ცვლილებებს
პრობლემების შესახებ საუბრობ, რომელიც ყველა სფეროში, სადაც კი ოდნავს ადმე ნახსენები იყო ციფრული ხელმოწერა, ან ელექტრონული ხელმოწერა, შესაბამისად, ესე ვთქვათ, დატვირთვას იძენს და გამოდის, ესე ვთქვათ, იმ დოკუმენტებიდან და ცალკე, ესე ვთქვათ, ორგანულ კანონში წარმოიქმნება. ვთქვათ, ჩართოთ პირი ნომერი 2. მაიბოდეთ ყურადღება გავამახვილო ამ თავარ კანონზე, კანონ პროექტზე, ელექტრონული დოკუმენტისა და ელექტრონული სანდო მომსახურების შესახებ, რადგან ამ კანონ პროექტით პრინციპულად რაღაცა ახალი სერვისი შემოდის. საქმე ის გახლავთ, რომ ჩვენ დღეს გვაქვს კანონი, მოქმედი კანონი, რომელიც დაახლოებით 10 წელია მოქმედებს, მას ეწოდება ელექტრონული ხელმოწერისა და ელექტრონული დოკუმენტის შესახებ კანონი. რაც იმას ნიშნავს, რომ ელექტრონული დოკუმენტი, როგორც ასეთი ელექტრონული ხელმოწერა, როგორც ასეთი, ეს ცნებები ჩვენი კანონმდებლობისთვის და ჩვენი პრაქტიკისთვის ახალი არ არის. აბა მაშინ რატო დაგჭირდა ეს ახალი კანონიო? იკითხავთ სამართლიანად და ნებამდეთ ეს ახსნა სწორად. მოქმედი კანონმდებლობით ელექტრონული დოკუმენტი არის ის დოკუმენტი, რომელიც ელექტრონული საშუალებებით არის გამოცემული, რომელსაც არტყია ელექტრონული დასმული აქვს ელექტრონული ხელმოწერა, მაგრამ მოქმედი კანონმდებლობით ეს ელექტრონული ხელმოწერა სხვა არაფერია, თუ არა ჩვენი გრაფიკული ხელმოწერის სკანირებული ვერსია. ყოველას გვაქვს რაღაცა ხელმოწერა, დაასკანერეთ ის, დაურთეთ ავტომატური საშუალებებით ელექტრონული წესით შექმნილ დოკუმენტს, კომპიუტერში შექმნილ დოკუმენტს და ეს იქნება თქვენი ელექტრონული დოკუმენტი თავისი ელექტრონული ხელმოწერით. რა დაცვის საშუალებები არსებობს ამგვარი დოკუმენტის და ხელმოწერისა და რა აუთენტიფიკაციის შემოწმების საშუალებები არსებობს ამგვარი დოკუმენტის? მინდა გითხრათ, რომ საკმარისად სუსტი. იმიტომ რომ შემოწმება იმისი, რომ ელექტრონულ დოკუმენტზე ჩემი ხელმოწერა დასკანირებული, ზედ არის დასმული, შემოწმება იმისი, რომ ეს ხელმოწერა ნამდვილად მეკუთვნის, პრაქტიკულად რომ არა თქვა შეუძლებელიაო, ძალიან რთულია და ასევე ასე თქვათ მისი გაყალბებაც არ არის მაინდამაინც რთული მეორეს მხრივ დღევანდელ ვითარებაში. სწორედ აი ეს სირთულეები რო აღმოიფხვრას, აუთენტიფიკაცია, აუთენტიფიკაციის შემოწმება რო გაიოლდეს და მეორეს მხრივ დოკუმენტის გაყალბება რო გართულდეს თითქმის შეუძლებლობამდე, სწორედ ამიტომ შემოგვაქვს ეს კანონ პროექტი თავისი ახალი ტექნოლოგიური ინოვაციებით. რა შემდგომარეობს ეს? ამ ახალი კანონ პროექტით შემოდის ციფრული ხელმოწერის იდეა. ელექტრონული ხელმოწერა პრაქტიკულად შეიძლება იყოს გრაფიკულის, მაგრამ ძირითადად იქნება ციფრული ხელმოწერა. ამ ციფრულ ხელმოწერას არაფერი კავშირი ჩვენს გრაფიკულ ხელმოწერასთან არ აქვს. ის არის უბრალოდ ბინარული სისტემის ნულების და ერთების კომბინაცია, რომელიც თითოეულ ჩვენთაგანს გვექნება უნიკალური, რომელსაც მოგვანიჭებს ვიღაცა სერვისის მიმწოდებელი და რომელთანაც აი ამის სიზუსტის და აუთენტიფიკაციის შემოწმება შეეძლება ყველას. მაშტადამე ჩვენ ვემშვიდობებით ელექტრონული თვალსაზრისით, ვემშვიდობებით ამ პრაქტიკას, რომ მოვაწეროთ ხელი რაღაც ქაღალდზე, მე ის ქაღალდი დავასკანეროთ, ეს ხელმოწერა დავასკანეროთ და მე დავსვათ ელექტრონულ დოკუმენტზე. ესეც შესაძლებელი იქნება, მაგრამ ძირითადად რა იქნება პრაქტიკაში დანერგილი და ეს არის ციფრული ხელმოწერა. კიდევ ვიმეორებ, ნულების და ერთების კომბინაცია. რა, ასე ვთქვათ, იურიდიული ძალა ექნება ამგვარ დოკუმენტებს? თანაბარი იურიდიული ძალა ექნება მატერიალურ დოკუმენტთან. ელექტრონული ხელმოწერა გამოგზავნილი ელექტრონული საშუალებებით, რომელსაც ადევს ელექტრონული ხელმოწერა ან შტამპი, ზუსტად ისეთივე იურიდიული ძალის კონეა და იქნება როგორც მატერიალურად გაფორმებული დოკუმენტი თავისი მატერიალური ხელმოწერა, გრაფიკული ხელმოწერით. და სახელმწიფო ორგანოებს, მათ შორის სასამართლოებს, ექნებათ ვალდებულება, რომ მიიღონ ეს დოკუმენტი, მეტიც მათ დაევალებათ, რომ ასე ვთქვათ, არ თქვან უარი დოკუმენტის ტკიცებულების სახით მიღებაზე, მარტო იმიტომ, რომ ის არ არის წარმოდგენილი მატერიალური ფორმით, ელექტრონული ფორმით
ამ კანონის შესაბამისად თუ იქნება წარმოდგენილი სასამართლოები ვალდებულები იქნებიან რომ მიიღონ ისინი მტკიცებულების სახით. ვის შეეძლება ამგვარი დოკუმენტის გაფორმება და მასზე ამგვარი ხელმოწერის ან შტამპის დასმა? ყველას სახელმწიფო ორგანოების ჩათვლით და ასევე კერძო პირებს, ფიზიკურ პირებს თუ კერძო სამართლის იურიდიულ პირებსაც, ვისაც აქვს სურვილი მიიღოს ამგვარი მომსახურება, ვისაც აქვს სურვილი, რომ მომსახურების მიწოდებლისგან მიიღოს სერტიფიკატი, რომელშიც იქნება, რომელთაც გაცემული იქნება ელექტრონული ხელმოწერა ან შტამპი. ვინ არიან ეს სერვისის მიმწოდებლები? ეს არის ნებისმიერი პირი, ვისაც ამგვარი ბიზნესის კეთების სურვილი ექნება. ოღონდ ვინც იქნება ავტორიზებული იუსტიციის სამინისტროს სიპის მონაცემთა გაცვლის სააგენტოს მიერ. ჩვენ აქ გვესწრებიან მონაცემთა გაცვლის სააგენტოს წარმომადგენლები, მისი ხელმძღვანელი ბატონი ირაკლი გვენეტაძე და ასევე ამ ორგანიზაციის იურისტი. Да, ჩემთან ერთად რაიმე ტექნიკურ საკითხებზე თუ იქნება კითხვები, თხოვდით რომ მათი პასუხებიც მიიღოთ და თხოვდით რომ მიეცეთ საშუალება რომ მათაც უპასუხონ. ეხა ავტორიზაცია რაში მდგომარეობს? ავტორიზაცია მდგომარეობს იმაში, უფლებამოსილებაში, რომელიც აქვს მონაცემთა გაცვლის სააგენტოს DEA-ს, მოკლედ რომ ვთქვათ, რომ გასცეს სერტიფიკატი ყოველას, ვისაც ამგვარი ასე იგი სურვილი წარმოეშობა. ოღონდ რასაკურველი ავტორიზაცია ნიშნავს იმას, რომ ყველა ვინც ეგრეთ წოდებულ სანდო კვალიფიცირებულ მომსახურებას გასწევს, ეს ყველაფერი მან უნდა გააკეთოს გარკვეული დადგენილი სტანდარტების შესაბამისად. ეს ამ სტანდარტებს დაადგენს იუსტიციის მინისტრი თავისი ბრძანებით და მინდა დაგარწმუნოთ, რომ ეს ბრძანება იქნება და მისი შინაარსი იქნება სრულ შესაბამისობაში ევროკავშირის შესაბამის დირექტივებთან. ცხადია, რომ ამგვარი მომსახურება ბევრად უფრო გააიოლებს საქმიან ურთიერთობებს ნებისმიერ დონეზე. იმიტომ რომ ეხლაც ხა მას მერე რაც ფაქსები არსებობს, რაც ელექტრონული ფოსტა არსებობს და ასე შემდეგ, არც თუ ისე, ასე ვთქვათ, არც თუ ყოველთვის ხდება ხოლმე, რომ ხელშეკრულებას დებენ დებს ორი სუბიექტი თუ რაღაცა სხვა დოკუმენტს აფორმებს, რომ მაინდამაინც უნდა ჩავიდეს, შეხვდეს ვიღაცას და ასე ვთქვათ, გააფორმოს რაღაც მატერიალური დოკუმენტი. ამგვარი რამ ისედაც უკვე აღარ ხდება, მაგრამ ეს კანონი და ესეთი პრაქტიკა კიდევ უფრო შეუწყობს ხელს იმას, რომ ჩვენ მაინდამაინც არ დავდიოდეთ ხოლმე, სადღაც ხვდებოდეთ ხოლმე, ასე ვთქვათ, აუცილებლად, ნუ ხა ბუნებრივია, როცა გვინდა ასე მოვიქცევით, მაგრამ ვალდებულება და აუცილებლობა ამისე არ გვექნება, იმიტომ რომ ამ ელექტრონული დოკუმენტის, როგორც გითხარით და მასზე დასმული ხელმოწერის ან შტამპის ავთენტიფიკაციის შემოწმება ძალზე იოლი იქნება. მეორე მხრივ, რთული იქნება და თითქმის შეუძლებელი იქნება მისი გაყალბება. როგორ უნდა შევამოწმო ავთენტურობა? რადგან DEA გასცემს ავტორიზაციას სანდო მომსახურების მიმწოდებელ პირზე, მე, რომელმაც მივიღე ჩემი კონტრაჰენტისგან რაღაც დოკუმენტი, რომ ელექტრონული დოკუმენტი, რომელიც არის, რომელზეც დასმულია ელექტრონული ხელმოწერა ან შტამპი, შემილია დაუკავშირდე შესაბამისი სერვისის გამწევ სუბიექტს, რომელიც, როგორც ვთქვი, DEA-ს მიერ იქნება ავტორიზებული და ვკითხო მას, სწორია ეს ხელმოწერა ნამდვილად იმ კონტრაჰენტს ეკუთვნის, ვინც მე თითქოს ეს დოკუმენტი გავამიგზავნა? დადასტურების შემთხვევაში ბუნებრივია უკვე ჩემთვის სრულად სანდო იქნება ამგვარი, ასე ვთქვათ, ხელმოწერა. ამის შემოწმება მე ინტერნეტითაც შემილია, ასე ვთქვათ, რომ დაუკავშირდე სერვისის მომწოდებელს და წვდომა მხოლოდ შემოწმების მიზნით ექნება ყველას, ვისაც ამის სურვილი აქვს. სხვა საკითხია, რომ ხელმოწერის დასმის უფლებამოსილებაზე წვდომა ექნება მხოლოდ ამ ხელმოწერის მქონე სუბიექტს. ანუ მე შემიძლია შევამოწმო თქვენი ხელმოწერა სერვისის მიმწოდებლის გზით, მაგრამ მე თქვენს მაგივრად ხელმოწერას ვერ დავსვამ, იმიტომ რომ შესაბამის
ასე თქვათ, სისტემაში ვერ შევალ, შიდა სისტემაში ვერ შევალ და ეს იქნება დაცული. სანდო მომსახურება ამას იმიტომაც ქვია, რომ სანდოა მათ შორის მონაცემთა ხელმიუწვდომლობის კუთხით. მე არ მემიწვდება ხელი სხვა ადამიანის თუ იურიდიული პირის ხელმოწერაზე და შტამპზე. ეხლა რამდენჯერმე ვახსენე ხელმოწერა და შტამპი, რა განსხვავება ამ ორ შორის? ტექნიკური თვალსაზრისით არავითარი, მაგრამ ხელმოწერა ელექტრონული ეკუთვნის ფიზიკურ პირს, მაშინ როდესაც შტამპი ეკუთვნის იურიდიულ პირს. და რატომ არის ასე? საქმე ის არის, რომ მოგახსენებათ, რომ იურიდიულ პირს აქ თავისი თითოეულ იურიდიულ პირს საჯარო სამართლის იქნება, კერძო სამართლის იქნება, სახელმწიფო თავისი უწყებებით და ორგანოებით იქნება, თუ ვინც იქნება, ყოველას ყავს ვიღაცა პირი, რომელიც წარმოადგენს ამ პირს. მაგრამ მისი წარმომადგენლობის უფლებამოსილება ხო უნდა შევამოწმოთ იმისათვის, რომ დარწმუნდეთ, რომ იურიდიულ პირთან დავდეთ ხელშეკრულება მაგალითად. იმისათვის, რომ ახლა ესეც ავიცილოთ თავიდან, რომ ხელმოწერის ნამდვილობა კი ვიცით, მაგრამ რამდენად ეს პირი უფლებამოსილი პირია იმ იურიდიული პირის წარმომადგენლობის კითხვით, ახლა ამის შემოწმებაც რო არ დაგჭირდეს, ამისათვის იურიდიულ პირზე გაიცემა არა მისი ხელმძღვანელის ხელმოწერის უფლებამოსილება, არამედ თვითონ იურიდიული პირის ციფრული დამადასტურებელი ნიშანი, რაც არის შტამპი. როგორც მოგახსენეთ, ტექნიკურად ამ შორის განსხვავება არ არის, თუმცა ცნება მაინც განსხვავებულია იმ თვალსაზრისით, რომ იურიდიულ პირს გააჩნია შტამპი, ფიზიკურ პირს გააჩნია ხელმოწერა. დიახ, მოგახსენებათ, რომ ყოველ ინოვაციას განსაკუთრებულად კრიტიკულად უნდა შეხედოს ადამიანმა. თავისებური კონსერვატიზმი, ჯანსაღი კონსერვატიზმი მისასალმებელია და ბუნებრივიც იყო, რომ იმასთან დაკავშირებით ხო არ არის ეს სისტემა მოწყვლადი, ხო არ შეიძლება, ხო არიზდება რისკი ფალსიფიკაციის და აბსოლუტურად ლეგიტიმური კითხვები დაუსვეს მინისტრის მოადგილეს და მას ამ შემთხვევაში დამხმარეთ უკვე ტექნიკური პერსონალის, ესე ვთქვათ, ტექნიკური შესრულებაზე პასუხისგებელი მონაცემთა გაცვლის აგენტოს, ესე ვთქვათ, თავმჯდომარე ბატონი ირაკლი გვენეძეს დაეხმარა და აღმოჩნდა, რომ ფაქტიურად თითქმის ევროპის ყველა ქვეყანა გადასული არის ამ ციფრულ ხელმოწერაზე, უფრო მეტიც ამ ბაზაზე ისინი უფრო წინ წავიდნენ, ჯერჯერობით ფალსიფიკაციის მომენტი არ დაფიქსირებულა და ამის შესახებ მოკლედ იმ კითხვებსა და პასუხებზე გთხოვთ ჩართოთ მომდევნო ფირი. დავიწყებავ ჩვენ ეპოქალური მომენტის წინ დგევართ და ეს კანონი, რომელიც ახლა ფაქტობრივად გამოკვეთის სახით არის და მიიღება, არსებითად შეცვლის, მე მგონი, ჩვენს ცხოვრებას და დასუსტებით. დიახ, მე მინდა დაგეთანხმოთ ამგვარ შეფასებაში, იმიტომ რომ ეს არის პრინციპულად წინ გადადგმული, ძალიან დიდი ნაბიჯი გადადგმული წინ დოკუმენტ ბრუნვაში სხვადასხვა ფიზიკურ პირებსა და იურიდიულ პირებს შორის, ფიზიკურ პირებს, იურიდიულ პირებსა და სახელმწიფო ორგანოებს შორის ურთიერთობაში სრულიად ახალი ტექნოლოგიების დამკვიდრებისთვის, სანდო ციფრული ტექნოლოგიების დამკვიდრებისთვის. საქმე ეხება ელექტრონული დოკუმენტების და ელექტრონული ხელმოწერის ან ელექტრონული შტამპის სრულიად ახლებურ რეგულირებას, რადგან ელექტრონული დოკუმენტი და ელექტრონული ხელმოწერა დღემდე მოქმედი კანონმდებლობით იყო მხოლოდ ჩვენი მატერიალური ხელმოწერის, ასე ვთქვათ, სკანირებული ვარიანტი და გადატანილი ელექტრონულ სისტემაში. მისი ავთენტიფიკაციის შემოწმება ძალიან, ასე ვთქვათ, ძნელია, მეორეს ხრივ ამგვარი ხელმოწერის გაყალბება ძალიან ნიოლია. სწორედ იმიტომ, რომ ასე ვთქვათ, ამგვარი გართულებები თავიდან ავიცილოთ, ევროკავშირის წევრი ქვეყნების და სხვა მოწინავე ქვეყნების კვალდაკვალ ჩვენც შემოგვაქვს სრულიად ახალი ტიპის ელექტრონული დოკუმენტები, რომლებზეც იქნება ახალი ციფრული ხელმოწერები და შტამპები. ეს იქნება არა გრაფიკული რაღაც ხელმოწერა ან მასთან დაკავშირებული და ასოცირებული, არამედ იქნება ნულების და ერთების კომბინაცია, რომელთა დაცულობა, მაღალი ხარისხი დაცულობა იქნება უზრუნველყოფილი. ამგვარი ხელმოწერის, ასე ვთქვათ, მქონე პირის მისადმი, მისდამი კუთვნილების შემოწმება იქნება ძალიან ადვილი,
შესაბამისი სერვისების მიმწოდებლის მეშვეობით და გაყალბება შეღწევა იმსეთ შინაგან სისტემაში, სადაც დაცულია ამგვარი მონაცემები, ამის ასეთ შეღწევადობაც იქნება პრაქტიკულად გამორიცხული. რამდენად შორია ან დიდია მოკლია ნაბიჯი უკვე ელექტრონული არჩევნების ჩატარებისა? ეს არის მეორე ძალზე მნიშვნელოვანი ნაბიჯი ჩემი აზრით. პირველი ნაბიჯი გახლავთ ის, რომ დღეისათვის საქართველოს დაახლოებით 2 მილიონამდე მოქალაქეს აქვს უკვე ასე ვთქვათ ელექტრონული პირადობის მოწმობა, სადაც ელექტრონულად არის დაცული მისი პირადი მონაცემები და იდენტიფიცირება პირის ამგვარი ელექტრონული წესით არის ადვილი და შესაძლებელი, რაც პირველი მნიშვნელოვანი ნაბიჯია. მეორე მნიშვნელოვანი ნაბიჯი ცხადია იქნება ეს, იმიტომ რომ ასე ვთქვათ გვეწოდინება დისტანციურად, ასე ვთქვათ, ვინ მისცა ხმა, რა თქმა უნდა, შინაარსი განჭისხის არ გვეცანება, მაგრამ რო ვთქვათ, პირი აძლევს ხმას კონკრეტული იდენტიფიცირებადი პირი, ამის შემოწმება იქნება ადვილი. დარჩება კიდე გარკვეული რაღაც საორგანიზაციო საკითხებიც, მაგრამ ეს ორი რამ ნამდვილად შექმნის მართალბძანდებით ყველაზე მნიშვნელოვან ნორმატიულ ბაზას ამისთვის. და იქაც ფაქტობრივად შეუძლებელი იქნება გაყალბება. გასაკურველია. გასაკურველია, იმიტომ რომ ელექტრონული ხელმოწერის ელექტრონულად იდენტიფიცირებადი პირის მიერ ელექტრონული ხელმოწერის თუნდაც მათ შორის არჩევნების დროს ხმის მიცემის დროს ამის გაყალბება იქნება პრაქტიკულად შეუძლებელი. ხო, ბაზრულად რომ დაზუსტებისთვის მაინტერესებს რომ გასაგები რომ იყოს ახლა. ნათელია რომ ელექტრონული ხელმოწერა მართლაც იძლევა ბლეფის, აფიორის ძალიან დიდ საშუალებებს, ხო, სკანერით გადა რაღაც და მე იმას დაუმატე, სხვა რამეს მიაბი და უამრავი კომბინაცია შეიძლება და ამხრივ. ეხლა აქ ზუსტად რო გავიგოთ, ეს არის კოდი ერთგვარი, პაროლი, ხო, დაახლოებით ციფრული ხელმოწერა. ეს თქვით არა, ერთგვარი პაროლი, კოდი, ესე რომ ვთქვათ, ნების ყველას აქვს თავისი და თუ გინდა შემოწმება, სათანადო დაუბრუნოთ უწყება, სერვერს დაუკავშირდები, ეს არის თუ არ არის, სწორედ არის, ხო, ახმული. თუ აქ ამას რომელ ქვეყნებშია უკვე საპროპირებული იქნება გითხრათ, თქვენ თქვით რომ სავალდებულო იქნება 2018 წლამდე ევროკავშირის ქვეყნებში და ამჟამად თუ არის უკვე ეს პრაქტიკაში და თუ არის გაყალბება ის შემთხვევები, ერთეული თუნდაც შემთხვევები და რა ექსპერტიზას გადის ეს ჩვენთან, აი თუ იქნება ამაზე მეტყრად. ხა 2018 წელს აქ წერია მართალბძანდებით, იგი სავალდებულოდ როდის შემოდის სახელმწიფო ორგანიზაციების თუ ორგანოებისთვის ელექტრონული ხელმოწერა, მაგრამ ჩვენ ალბათ მეორე მოსმენისთვის უკვე წარმოვადგენთ იმ ვარიანტს, სადაც გადაწეული იქნება ეს ამაქმედების ვადა, იმიტომ რომ ეს კანონპროექტი გქონდა იმედი, რომ შემოვიდო და ჯერ კიდევ წინამოწოვის პარლამენტში და იმედი გქონდა, რომ აქამდე მიღებული გვექნებოდა, მაგრამ იგი არჩევნების გამო და სხვადასხვა მიზეზების გამო ეს აქამდე ვერ მოხერხდა. ამიტომ რამდენიმე თვის გადატანა ამ ვალდებულების სახელმწიფო ორგანოებისთვის მოგვიწევს. ამიტომ 2018 წლის 1 იანვრიდან კი არა, ალბათ 2018 წლის 1 ივლისიდან ამოქმედება ეს სავალდებულოობა. რაც შეეხება სხვებს, სხვაგან სადარი, როგორც მოგახსენეთ, რომ ევროპული დირექტივა შესაბამისი თავის ევროკავშირის წევრ ქვეყნებს ამ სისტემაზე გადასვლას ავალდებულებს 2017 წლის ბოლომდე. უკვე აქვს თუ არა ვინმე ეს არ ვიცი, ამისთვის ირაკლის თხოვდი, რომ განმარტება გაეკეთებინა. მოგახსენებთ, თითქმის არ არის ევროკავშირის ქვეყანა, რომელსაც ეს ციფრული ხელმოწერა ამ სტანდარტებზე დაყრდნობით არ აქვს. მაგალითად გაგიგიათ ალბათ ელექტრონული არჩევნები ესტონეთში, რომელსაც ატარებს უკვე 2000 როგორც მახსოვს 5 წლიდან, ანუ ისიც ზუსტად ამ ტექნოლოგიაზე დაყრდნობით მინდის. რა შეეხება კომპრომეტირებას, ეს არის კრიპტაციის მეთოდი და მისი ასე ვთქვათ გაყალბების შემთხვევა ამ ეტაპამდე არ ყოფილა. თუმცა კომპიუტერული ტექნოლოგიები იზრდება, ვითარდება, ამის საშიშროებაც იცვლება, მაგრამ გლობალური მონიტორინგი ამ საკითხზე და როგორც კი მსგავსი რისკი წარმოიქმნება, ავტომატურად ხდება შესაბამისი რისკების ასე ვთქვათ გადასხევა.
მადლობთ, მე ვფიქრობ, რომ დამატებითი შეკითხვები არ გვაქვს. იგივე თემასთან დაკავშირებით პარტიულად, რამდენადაც მეხვდებით თუ ორობითი სისტემა ნიშნავს იმას, რომ დაახლოებით 20 ციფრიდან მაინც უნდა შეძლებოდეს, რომ რაღაც მილიონამდე მაინც დავიდეს, ან რამდენი არის, როგორც არნულიდენიათ, რამდენი ციფრი იქნება ნოლიანების და ერთიანების კომბინაცია. ამ ეტაპზე არის 256 ბიტიანი და შეიძლება გაიზარდოს კიდევ უფრო მეტად, გააჩნია ევროკავშირის, ასე ვთქვათ, დღეს დასაშვები არის, ასეთან კომპიუტერული ტექნოლოგიების განვითარებასთან ერთად გაიზარდება ზუსტად ამის მოცულობა. კარგი, მეორე, ეს ცვალებადი პროდი იქნება თუ ერთი და იგივე იქნება ხელმოწერა ერთი და იგივე პიროვნებისთვის? არ მინდა ახლა ტექნიკურ დეტალებში გადავიდე, ეს არის ასიმეტრიული კრიპტაციის მეთოდი, როდესაც ხელმომწერს აქ ორი გასაღები დახურული და ღია. ანუ ჯიპასის მეთოდივით იქნება და ჯიპასი არ არის. ხო, ანუ ორი გასაღებია, ერთით შიფრავს დოკუმენტს, მეორე გასაღებით შეიძლება ამ დოკუმენტის წაკითხვა, მაგრამ არ შეიძლება მაშინ ცვლების შეტანა. ეს მეორე ღია გასაღები ყოველასვის ხელმისაწვდომია, დახურული აქვს მხოლოდ ფლობელს. ამ დახურულ გასაღებთან წვდომა შესაძლებელია მხოლოდ პინკოდ, ანუ ეს არის ფაქტიურად როგორც პროცედურული, ასევე ტექნოლოგიური ერთობლიობა. და ამ დახურულ გასაღებზე წვდომა შესაძლებელია სპეციალურ, ასე ვთქვათ, მოწყობილობაზეა ჩაწერილი და მხოლოდ პინკოდის, ასე ვთქვათ, გააქტიურების შემდეგ შეიძლება მიწვეს ფლობელი. მადლობა. იქ მომზადებით მომავალში, უახლოეს მომავალში უკვე ელექტრონული არჩევნებისთვის და ეს ნაბიჯები, როგორც ახსენა მინისტრის მოადგილემ ბატონო ალექსანდრე ბარამიძემ, გადადგმულია პირველი ნაბიჯი ის, რომ ვისაც აღებული აქვს ელექტრონული პირადობის მოწმობა, მის საშუალებით უკვე დაინერგება ეს არჩევნები, ელექტრონული არჩევნები შესაძლებელი იქნება ხმის მიცემა, აღარ დაგჭირდება დაუშვათ მისვლა უბანზე, სახლიდან შეგიძლია, ან სადაც იქნება შეიძლება სახლში არა სხვაგან. ან შეიძლება წარმოიდგინეთ, რომ ხართ მივლინებაში ან მოგზაურობთ და შესაძლებელია ამ შემთხვევაშიც მართლაც მიცეთ ხმა და ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ, ასე ვთქვათ, ხმის უფლება იქნება გარანტირებული ყველასათვის. შემდგომი მნიშვნელოვანი მომენტი, რომელიც შემოთავაზებული იყო, ეს იყო სასჯელო აღსრულებისა და პროფაციის სამინისტროს მხრიდან და ეს არის მართლაც საინტერესო ნოვაცია, ის რომ დღეს ზოგიერთი კატეგორიის მჟავლებულებს ეკნებათ საშუალება მიიღონ უმაღლესი განათლების პირველი და მეორე საფეხური, ესე ვთქვათ, ციხიდან გაუსვლელად ელექტრონული სწავლების ფორმით. და მოკლედ ეს ჰუმანური აქტის შესახებ მოდით დაუთმოთ სიტყვა ამ სამინისტროს, ესე ვთქვათ, მინისტრის მოადგილეს ბატონ ზვიად მიხანაშვილს. თხოვთ ჩართოთ მეოთხე ფირი. ფიქრობთ, რომ საზოგადოება ამას კარგად შეხვდა და ნამდვილად ნოვატორული იდეა, ძალიან დიდი სამუშაო ჩაიდო ამაში, რომ დღეს თქვენს წინაშე ეს ცვლილება წარმოგვედგინა. მჟავრდებულთა საშიშროების რისკის მიხედვით კლასიფიცირებამ და შესაბამის პენიტენციურ დაწესებულებებში გადანაწილებამ აუცილებელი გახადა, რომ მჟავრდებულები, რომელთა საშიშროების რისკი დაბალია, პენიტენციურმა დაწესებულებამ უზრუნველყოს მრავალფეროვანი სარეაბილიტაციო და საგანმანათლებლო პროგრამებით. პატიმრობის კოდექსის არსებული რედაქციით ბრალდებულს, მსჯავრდებულს უფლება აქვს მიიღოს მხოლოდ ზოგადი და პროფესიული განათლება. არსებული პრაქტიკის ანალიზმა და პენიტენციურ დაწესებულებებში მყოფი მსჯავრდებულების საჭიროების კვლევა მაჩვენა, რომ აუცილებელია მსჯავრდებულებს ჰქონდეთ საშუალება პენიტენციური დაწესებულების პირობებში მიიღონ უმაღლესი განათლება. ამჟამად პენიტენციურ დაწესებულებაში 1000-მდე მსჯავრდებული იხდის სასჯელს, რომელსაც ჩაბარებული აქვს ერთიანი ეროვნული გამოცდები, ჩარიცხულნი არიან შესაბამის უმაღლეს სასწავლებლებში, თუმცა არსებული აგზავნის გათვალისწინებით ეს მსჯავრდებულები ვერ ახერხებენ სწავლის გაგრძელებას. შემოთავაზებული ცვლილების თანახმად, პატიმართა რესოციალიზაციის ხელშეწყობის მიზნით,
საკანონმდებლო ცვლილებათა პაკეტი ითვალისწინებს ცვლილებების შეტანას პატიმრობის კოდექსში, რომლის შესაბამისადაც გათავისუფლებისთვის მომზადებისა და დაბალი რისკის თავისუფლების აღკვეთის დაწესებულებაში, რაზეც უკვე ზემოთ ვისაუბრეთ, ეს ორი სახის დაწესებულება იქნება. მხოლოდ ეს შეეხება დაბალ რისკს და თავისუფლების მომზადების დაწესებულებაში განთავსებულ მსჯავრდებულებს. მიეცემა ბაკალავრიატის საგანმანათლებლო პროგრამაზე სწავლისა და აკადემიური საგანმანათლებლო და უმაღლესი განათლების მიღების შესაძლებლობა. მსჯავრდებულებმა უმაღლესი საგანმანათლებლო პროგრამა შეიძლება დაძლიონ ელექტრონული ან ნაწილობრივ ელექტრონული სწავლების ფორმით. რადგან უმაღლესი განათლების შესახებ საქართველოს კანონის მოქმედი რედაქცია ითვალისწინებს ელექტრონული სწავლების ფორმას, მიზანშეწონილად იქნა მიჩნეული ელექტრონულ სწავლებასთან დაკავშირებული რეგულაციების დახვეწა, რაც სწავლების ამ ფორმით შესაძლებელი გახდეს უმაღლესი საკანონმდებლო პროგრამის განხორციელება პენიტენციურ დაწესებულებაში. მსჯავრდებულს, რომელიც განთავსებულია დაბალი რისკის ან გათავისუფლებისთვის მომზადების თავისუფლების აღკვეთის დაწესებულებაში, უფლება ექნება ისარგებლოს აკადემიური უმაღლესი განათლების პირველ საფეხურზე, ანუ ბაკალავრიატი, განათლების მიღების უფლებით. სწავლება განხორციელდება დისტანციური სწავლების მეთოდით. ცვლილების შესაბამისად გათვალისწინებულია განათლების მიღების პროცესში საქართველოს განათლების და მეცნიერების სამინისტროს აქტიური როლი. კანონპროექტის თანახმად, მსჯავრდებულს, რომელიც სარგებლობს უმაღლესი განათლების მიღების უფლებით, სწავლის უფლება უჩერდება დისციპლინარული სახდელის მოქმედების ვადაში ან დისციპლინარული პატიმრობის მოქმედების დროს. კანონპროექტის შესაბამისად იცვლება უმაღლესი განათლების შესახებ საქართველოს კანონის მეორე მუხლის ქვეპუნქტით გათვალისწინებული საგანმანათლებლო პროგრამის, ანუ კურიკულუმის ცნება და განისაზღვრება, რომ საგანმანათლებლო პროგრამა უმაღლესი საგანმანათლებლო პროგრამის შემუშავების დაწესებულება განსაზღვრავს სასწავლო პროცესის ორგანიზების თავისებურებებს, მათ შორის ელექტრონული სწავლების გამოყენების შესაძლებლობას. ასევე გათვალისწინებული უნდა იყოს სასწავლო კურსის პროგრამაში, სილაბუსში. შესაბამისად იცვლება უმაღლესი განათლების შესახებ საქართველოს კანონის მეორე მუხლის 23 პრიმა ქვეპუნქტით გათვალისწინებული სასწავლო კურსის პროგრამის ცნებაც. კანონპროექტის შესაბამისად უმაღლესი განათლების შესახებ საქართველოს კანონის მესამე მუხლის მეორე პუნქტით გათვალისწინებულ სახელმწიფოს უფლებამოსილებებს ემატება მსჯავრდებულთათვის უმაღლესი განათლების ხელმისაწვდომობის უზრუნველყოფის უფლებამოსილება. კანონპროექტით წარმოდგენილი უმაღლესი განათლების შესახებ საქართველოს კანონის მე-7 მუხლის პირველი პუნქტის ქვეპუნქტით განსაზღვრული საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს უფლებამოსილება საქართველოს საჯელახსრულებისა და პრობაციის სამინისტროსთან ერთად განსაზღვრავს მსჯავრდებულთა მიერ ბაკალავრიატის საგანმანათლებლო პროგრამაზე განათლების მიღების წესი და პირობები. ანუ ამ ქვეპუნქტით განისაზღვრება ორივე სამინისტროს, განათლების სამინისტროს და საჯელახსრულების სამინისტროსთან ერთად მსჯავრდებულთა მიერ ბაკალავრიატის საგანმანათლებლო პროგრამებზე განათლების მიღების წესი და პირობები. ორივე სამინისტრო იქნება ჩართული ამ პროგრამის შემუშავებაში. აღნიშნული სამართლებრივი აქტის გამოცემის უფლებამოსილებას საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს და საქართველოს საჯელახსრულებისა და პრობაციის სამინისტროს ანიჭებს პატიმრობის კოდექსში ცვლილებების შეტანის თაობაზე კანონის პროექტიც. შესაბამისად, კანონპროექტების ერთმანეთთან თანხვედრის მიზნით აუცილებელია წარმოდგენილი ცვლილებების განხორციელება უმაღლესი განათლების შესახებ საქართველოს კანონშიც. კანონპროექტის მიხედვით უმაღლესი განათლების შესახებ საქართველოს კანონის 43 მუხლის 12 პუნქტი, რომლის მიხედვითაც მსჯავრდებულ სტუდენტებს არ ექნება
საყოველთაო პირდაპირი და თანასწორი არჩევნების საფუძველზე ფარული კენჭისყრით აირჩიოს წარმომადგენელი და არჩეულ იქნას სტუდენტურ თვითმმართველობებში. ასევე უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულებისა და ძირითად საგანმანათლებლო ერთეულის მართვის ორგანოებში უმაღლესი საკანონმდებლო დაწესებულების წესდების შესაბამისად. ანუ ეს არჩევნის უფლებით ვერ ისარგებლებს, როგორც ჩვეულებრივი სტუდენტი და მხოლოდ პენიტენციურ დაწესებულებაში არსებული წესებს დაემორჩილება. სხვა უპირატესობით, როგორ უპირატესობებით და უფლებებით, რაც ჩვეულებრივ სტუდენტს აქვს, მას ეს არ ექნება. ასევე მნიშვნელოვანია, რომ ის ვერ ისარგებლებს უმაღლეს საკანონმდებლო დაწესებულების მატერიალურ-ტექნიკური, საბიბლიოთეკო, საინფორმაციო და სხვა საშუალებებით. ვერ აირჩევს ასევე საგანმანათლებლო პროგრამას. და არ ექნება უფლება პერიოდულად მოახდინოს აკადემიური პერსონალის მუშაობის შეფასება. სტუდენტისთვის ზემოაღნიშნულ უფლებათა ჩამორთმევა განპირობებულია იმით, რომ უფლებათა რეალიზაცია ფიზიკურად შეუძლებელია პენიტენციურ დაწესებულებაში. რაც შეეხება საგანმანათლებლო პროგრამის თავისუფალი არჩევის შესაძლებლობას, საყურადღებოა, რომ პატიმრობის კოდექსის მიხედვით კანონქვემდებარე აქტით განისაზღვრება კონკრეტულ პროფესიათა და საგანმანათლებლო პროგრამათა ჩამონათვალი, რომელიც შესაძლებელია, რომ ისწავლებოდეს მჟავრდებულთათვის. ამასთან, ზოგიერთი ბაკალავრიატის საგანმანათლებლო პროგრამა შესაძლოა ითვალისწინებდეს პრაქტიკულ კომპონენტსაც, რომლის განხორციელებაც ასევე შეუძლებელი იყოს საჯელახსრულების დაწესებულებაში. სწორედ ზემოაღნიშნულიდან გამომდინარე, მჟავრდებულს ეზღუდება უმაღლესი საგანმანათლებლო პროგრამის თავისუფალი არჩევის შესაძლებლობა და აირჩევს იმ საგანმანათლებლო პროგრამას, რომლის სწავლებაც არის დასაშვები და შესაძლებელი საჯელახსრულების დაწესებულებაში. საგანმანათლებლო დაწესებულებაში არსებობს აკადემიური და სამეცნიერო თანამდებობები. კანონპროექტის შესაბამისად მასწავლებლის ტერმინი ნაცვლდება სწორედ აკადემიური სამეცნიერო პერსონალის ტერმინით. უმაღლესი განათლების შესახებ საქართველოს კანონის 57 მუხლის მესამე პუნქტის მოქმედი რედაქციის შესაბამისად ელექტრონული სწავლების პროგრამა აგებულია უმაღლესი საგანმანათლებლო პროგრამისთვის ამ კანონით დადგენილი მოთხოვნის შესაბამისად. მისი დაძლევის შემდეგ პირს ენიჭება შესაბამისი კვალიფიკაცია და გაიცემა ამ კვალიფიკაციის დამადასტურებელი დოკუმენტი. ანუ არანაირი განსხვავება არ იქნება მიღებულ, რომ ეს საპატიმროში დისტანციური სწავლებით მოხდა აღნიშნული დოკუმენტის მიღება თუ ჩვეულებრივ სტუდენტის მიერ მიღებულ დიპლომს შორის. აღნიშნული ნორმა თითქოს და ელექტრონული სწავლების პროგრამას მოიხსენიებს როგორც ცალკე უმაღლეს საგანმანათლებლო პროგრამას, რაც არასწორია. აქედან გამომდინარე, ასევე იმ გარემოების გათვალისწინებით, რომ როგორც ზემოთაც აღინიშნა, ელექტრონული სწავლება არის სწავლების ფორმა, სწორდება აღნიშნული ხარვეზები და განისაზღვრება, რომ უმაღლესი საგანმანათლებლო პროგრამის ელექტრონული სწავლებით ან ნაწილობრივ ელექტრონული სწავლების დაძლევის შემდეგ პირს ენიჭება შესაბამისი კვალიფიკაცია და გაიცემა ამ კვალიფიკაციისთვის დამადასტურებელი დოკუმენტი. როგორც აღინიშნა, ელექტრონული სწავლების პროგრამა არ არის უმაღლესი საგანმანათლებლო პროგრამა, არამედ სწავლების ფორმა, შესაბამისად იცვლება 57 მუხლის მეოთხე პუნქტი და განისაზღვრება, რომ ელექტრონული სწავლება დასაშვებია მხოლოდ აკადემიური უმაღლესი განათლების პირველ და მეორე საფეხურზე, ხოლო იმ უმაღლეს საგანმანათლებლო პროგრამაზე ჩარიცხვა, რომელზეც დასაშვები იქნება ელექტრონული სწავლების ფორმა, განხორციელდება საქართველოს კანონმდებლობის ყველა მოთხოვნის დაცვით. ერთიანი ეროვნული გამოცდები, სრული ზოგადი განათლების დამადასტურებელი დოკუმენტი და ასე შემდეგ. კანონპროექტის შესაბამისად უმაღლესი განათლების შესახებ საქართველოს კანონის 52 მუხლის 52 მუხლს ემატება 50
მეცამეტე პუნქტი და დგინდება, რომ უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულება, რომელიც ახორციელებს მსჯავრდებული სტუდენტების მიღებას, განათლების ხარისხის განვითარების ეროვნული ცენტრის მიერ უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულებისთვის განსაზღვრული სტუდენტების რაოდენობისა და ერთიანი ეროვნული გამოცდებით მისაღების სტუდენტების საერთო რაოდენობის ფარგლებში მსჯავრდებული სტუდენტების ჩარიცხვისთვის გამოაცხადებს ადგილებს. მოკლედ ვიტყვი დისციპლინარულ პატიმრობაზე წარმოდგენილი პროექტი. ბატონო? ბუნებრივია, რომ პატიმრებისთვის უფლების მიცემა, რომ მიიღონ უმაღლესი განათლება, მართლაც საინტერესოა, გამოიწვია ძალიან ბევრი კითხვა, იმდენად ამდენადაც ეს ახალია ჩვენთვის, შესაბამისად ყველაფერი უნდა დაიხვეწოს, როგორც აღნიშნა კომიტეტის თავმჯდომარე ბატონმა მარიამ ჯაშმა, მაგრამ განწყობა კეთილია, სასიკეთოა, რომ მართლაც ეს ინოვაცია დაინერგოს. საერთოდ მისასალმებელია ის, რომ კომიტეტი, განათლებისა და მეცნიერების კომიტეტი არის ღია და ფაქტიურად მისი ინოვაციას მისასალმებელია იმ ხორივ, რომ შეიქმნას საკონსულტაციო საბჭო და მასში გაერთიანებული იყვნენ ცნობილი სპეციალისტები, ექსპერტები, სხვადასხვა მიმართულების, ამერადაც ცნობილია, 4 მიმართულებით იქნება ეს საბჭო განათლება, იქნება ეს ვთქვათ ზოგადი განათლება, დაწყებითი განათლება, ზოგადი განათლება, უმაღლესი განათლება და მეცნიერება და ალბათ ახლა დაიწყება ამ საბჭოების ასე ვთქვათ კომპლექტაცია და მე ვფიქრობ, რომ მართლაც ექსპერტები უნდა ჩაერთონ და სასურველია იყვნენ ამ საბჭოს წევრები და მე მგონი ესეთი განწყობა აქვს კომიტეტში და ბუნებრივია ახლა ჩვენ მივაქციოთ ყურადღება თუ რა შეკითხვები დაუსვეს მინისტრის მოადგილეს, ბატონ ზვიაც მიხანაშვილს და რა პასუხებია და შესაბამისად კიდევ ერთხელ გამოჩნდა, რომ დასახვეწია ეგ სისტემა. მე ახლა თქვენ გიტოვებთ ამ ვიდეოს, რომელსაც ჩვენი ტექნიკური ჯგუფი მოგწევს, გემშვიდობებით, შემდეგ შეხვედრამდე. გადავდებოდით. საინტერესო ცვლილებებია პრინციპში და დიდ ნაწილს მართლაც პოზიტიურად აღიქვავს, ფიქრობ არა მარტო ჩვენ, არამედ საზოგადოებაც. ახლა რამდენადაც ну გასაგები გახდა ხო ეს წინანაწილსაც მინდა შევეხო მაგრამ დასაწყისში რაც აი ჩვენ უშუალოდ გვეხება ესე იგი გამოცდებს აბარებს შავდებული დაბალი რისკის მქონე ეგრეთ წოდებული არაშავი გაგების მქონე ხალხი ხო და აქ ასაკი არ არის განსაზღვრული იმიტომ რომ ახლა შეუულია ნებისმიერ ხო ჩააბაროს ელექტრონული წესით ჩამონათვალი თუ არსებობს აი ამ ფაკულტეტებისა, იმიტომ რომ ბაკალავრიატი 4 წელს მოიცავს მოხსენებად, თქვენ ახსენეთ სავსებით მართებულად, რომ ყველას ვერ აირჩევს, იმიტომ რომ არის ზოგჯერ პრაქტიკული, უშუალოდ პრაქტიკული და იქ შეუძლებელია ელექტრონულად რაღაცა ცოდნა მიიღოს, ის იქნება მხოლოდ თეორიული და ამიტომ აი როგორც არის იგივე სპორტის აკადემია, საზღაოსნო, თეატრალური, სამხატვრო აკადემია, კონსერვატორია და ასე შემდეგ, სადაც უშუალოდ პრაქტიკული უნდა იყოს, ხო? ეს ჩამონათვალი გვაქვს უკვე ჩვენ. აი თქვენ სწორედ სწორედ გაიგეთ და სწორი კითხვა. კი ბატონო, ჩამონათვალი არსებობს. ესე იგი, ამისი ზუსტი ჩამონათვალი, სად არ შეიძლება რომ შორიდან ისწავლოს ადამიანმა. კი ბატონო, აი აღნიშნე კიდევაც რომ განათლების სამინისტროსთან ერთობლივად ჯერ არ არის, ესე იგი შემუშავებთ ამას. კი ბატონო. დაწესებულებაში არსებული რომელი ფაკულტეტები ჯერჯერობით იდეის დონეზე ძალიან კარგი. რა შეეხება კვოტებს, აი კატეგორიულად წინააღმდეგი ვარ რა. შეუძლებელია რომ ცალკე კვოტები უნდა გამოყოთ ჩვენ ახლა და თუ ის კვოტები არანაზღაურდა მერე-მერე რაღაც განგებუნდა ვიღაცებს. აი ეს მე მგონი გადახედვას შემას მოგახსენე. მე როგორც გავიგე ესე იგი აი ამ უმაღლესი განათლების მიღების შანსი აქვს მხოლოდ დაბალი რისკის მქონე პატიმრებს და კიდე მეორე რომლებიც არიან თავისუფლების მოსაზრდებელ დაწესებულებაში. აი ეს პრინციპი იქნებ უბრალოდ მაინტერესებს ეს მიდგომა. თქვათ იგივე არადაბალი რისკის ან საშუალო რისკის პატიმარს თუ აქვს სურვილი და мотиваცია რომ მიიღოს განათლება. დიახ.
ავიც მე ხა ჩემი მოსაზრებები მაქვს და მაინტერესებს თქვენგან გავიგო ეს. იქნებ პირიქით იმათმა რომ მიიღონ განათლება, ეს არის ზუსტად აქ ყველაზე მთავარი მე ეს გონია. კანონპროექტით გათვალისწინებულია ელექტრონული სწავლების შესაძლებლობა უმაღლესი განათლების პირველ და მეორე საფეხურზე მხოლოდ. მაშინ როდესაც შესაძლებელია მეორე და მესამე საფეხური კვლევითი დამოუკიდებელი კვლევის თვალსაზრისით ბევრად უფრო საინტერესო იყოს, ვთქვათ იგივე, დროის რესურსის გათვალისწინებით, რომელიც შეიძლება ჰქონდეთ პატიმრებს. რატომ არ არის, ვთქვათ, მესამე საფეხური გათვალისწინებული ამ შემთხვევაში? ალბათ გვირჩევნია, რომ ცოტა დავხვეწოთ და განათლების სამინისტრო უპასუხებს მეორე კითხვას. დიახანო, ამ შემთხვევაში დოქტორანტურა, მაგისტრატურის პროგრამის შემთხვევაში კვლევითი კომპონენტის ნაწილი არის გათვალისწინებული, რა თქმა უნდა, თუმცა ეს არის უფრო გამოხატული სამაგისტრო ნაშრომის ფორმით და მას აქვს ნაკლები სამუშაო დატვირთვის კუთხით ნაკლები მოცულობა გათვალისწინებული მაგისტრატურის შემთხვევაში, ვიდრე ეს არის დოქტორანტურის შემთხვევაში. ან დოქტორანტურა არის მთლიანად ორიენტირებული კვლევაზე. ამისათ იქიდან გამომდინარე, რომ კვლევის ჩატარების და წარმოების საშუალება სპეციფიკიდან გამომდინარე საშელახსლობით დაწესებულებაში ძველი წარმოსადგენია, რომ პირს მიეცეს, ამიტომ ჩაითვალა მიზანშეწონილად, რომ მხოლოდ მაგისტრატურაზე და ბაკალავრიატზე ყოფილიყო პირველი ეტაპისათვის დასაშვები სწავლების განხორციელება. ეს მოქმედი რედაქციითაც, კანონის მოქმედი რედაქციითაც ასე არის გათვალისწინებული, რომ ელექტრონული სწავლება იყო დასაშვები მხოლოდ პირველ და მეორე საფეხურზე. მე ვფიქრობ, თუ კი ხდება გადახედვა არსებული კანონმდებლობის სამუშაო მოცულობიდან გამომდინარე, ჩვენ არ ვსაუბრობთ, რა თქმა უნდა, ფუნდამენტურ მეცნიერებებზე, არსებობს ასე ვთქვათ სხვადასხვა სპეციფიკები სადოქტორო ნამუშევრების, რომელსაც არ ჭირდება ვთქვათ ლაბორატორიული ან სხვა ტიპის ასე ვთქვათ სამუშაო პირობები. რამდენადაც დეტალები სწავლების პროგრამების იქნება განსაზღვრული განათლების სამინისტროსა და საშელასრულების სამინისტროს კოორდინაციით, მე ვფიქრობ, რომ ჩვენ შეგვიძლია მითუმეტეს, როდესაც გრძელვადიან პატიმრობაზეა საუბარი, მე ვფიქრობ, რომ დოქტორანტურის პროგრამების შესაძლებლობაც იქნება ძალიან საინტერესო, თუნდაც ნოვაციის კუთხით, და ეს საკითხი მე ვფიქრობ შეიძლება რომ შენიშვნის სახით ასევე გაუზიაროთ ჩვენს კოლეგებს. ნუ ზარგერესელიძე გადაცემა მათემა, ბატონო ზვია, თქვენ ორჯერ ახსენეთ სიტყვა დისტანციური სწავლება და მე მაინტერესებს უმაღლესი განათლების სფეროში თქვენ ეს როგორც სინონიმი იხმარეთ ელექტრონული სწავლებისა, თუ უკვე ახაც დისტანციური სწავლება თუნდაც შემოვიდეს ისე როგორც ზოგადი განათლების სისტემაში შემოვიდა, იმიტომ რომ აქამდე ჯერჯერობით თუმე არ მეშლება უმაღლეს განათლებაში დისტანციური სწავლების ესე თქვა დეფინიცია არ არსებობს, არის ელექტრონული სწავლების მომენტი. და მეორე მომენტი, ესე თქვა აქ ფინანსირების საკითხი როგორ იქნება გადახდა, ჩეულებრივ პირობებზე იქნება თუ სამინისტრო გადაუხდის ამისთან ესე თქვა კონტინგენტს უმაღლეს დაწესებულებას ესე თქვა სწავლის საფასურს თუ როგორ რა ფორმით იქნება? პირველ საკითხს რაც შეეხება დისტანცი ქენ ელექტრონული სწავლებას და დისტანციურ სწავლებას შორის ტერმინს თუ გულისხმობთ, თავისთავად უკვე გულისხმობს ის, რომ ადამიანი, რომელიც პეინტენციურ დაწესებულებაში იმყოფება, ადგილზე ვერ გამოცხადდება და ვერ დაესწრება ლექციებს, ეს იგულისხმება ამ შემთხვევაში. რაც შეეხება თქვენ კითხვას ელექტრონულ სწავლასთან დაკავშირებით, იცით, რომ სოფლიოში უკვე დამკვიდრებული პრაქტიკაა ასეთი სახის სწავლება. ანუ კი ბატონო ზვია, აქ არის საუბარი დღევანდელი ჩანაწერით და დღეს მოქმედი რედაქციით ელექტრონული სწავლება ითვალისწინებს ანუ არასინქრონულ სწავლებას, არამედ ელექტრონული სახით სასწავლო პროგრამის მიწოდებას, რომელიც ასევე არის უკვე გათვალისწინებული უმაღლესი განათლების შესახებ კანონში, მაგრამ დისტანციური სწავლება, როგორც აღინიშნა, ჯერ არ არის უმაღლესი განათლების სისტემაში გათვალისწინებული დამკვიდრებული დეფინიცია. ჩვენ დავამკვიდრეთ ეს ზოგადი განათლების კანონში დეკემბერში სულ თვენახევრის წინ და შესაბამისად ესე სისტემატიკა არის სწორედ რომელსაც ჩვენ გულისხმობდით მოტივირებულ შენიშვნებში, რომ დამატებითი განხილვა შეიძლება და იყოს საჭირო განათლების სამინისტროსთან ერთად. დრო სინქრონში იქნება თუ უბრალოდ ელექტრონული ფორმით მიწოდება, ამას ექნება რა თქმა უნდა გადაწყვეტილი მნიშვნელობა. რაც შეეხება დაფინანსების საკითხს, თქვენ შენიშვნებთან დაკავშირებით
რაფინანსების წესთან დაკავშირებით განათლების სამინისტროს წარმომადგენლებს ხომ არ აქვთ პოზიცია? იმიტომ რომ არსებული კანონ პროექტიდან გამომდინარე განსაკუთრებული, ესე ვთქვათ, მოწესრიგება დაფინანსების თემის არ არის განსაზღვრული. ანუ არსებული კანონ პროექტის შესაბამისად გათვალისწინებულია საფუძველი, რომ განათლების სამინისტრომ და სასჯელო ხსნების სამინისტრომ ერთობლივი ბრძანებით მოაწესრიგონ სასჯელო ხსნების დაწესებულებაში უმაღლესი განათლების განხორციელების წესი და ფიქრობთ, რომ დაფინანსების რაიმე განსაკუთრებული არსებული სისტემისაგან განსხვავებული წესი თუ დაგჭირდება, შეიძლება ამ წესის ფარგლებში დავარეგულიროთ. Ან გონია რომ საჭირო გახდეს ალბათ არსებული წესი. ალბათ არსებული წესით, რომელიც თქვათ შესაბამისი, თქვათ ჩეულებრივად ეს ადამიანი რადგან გამოცხებს და ჩეულებრივად ისარგებლებს იმავე, ესე ვფიქრობ, რომ არ გონია რომ სახელმწიფო გრანტის არსებული მექანიზმი საჭირო გახდეს. სასჯელო ხსნების სისტემას ყოველთვის ჰქონდეს სოციალური პაკეტის თვალსაზრისით უპირატესი პირობები მსჯავრდებულებისთვის და პატიმრებისთვის და ამდენად ამ თვალსაზრისით თუ კი არ იქნება განსაკუთრებული ული მიდგომა დაფინანსებასთან დაკავშირებით რომ მოხდეს განმარტება რომ დარეგულირდება მოქმედი კანონმდებლობით. რადგან კითხვა დაისვა, მე ვფიქრობ მაქსიმალურად ეს იმდენად სენსიტიური საკითხია, ისევ და ისევ ჩვენ მაქსიმალურად მხარს უჭერთ აღნიშნულ ინიციატივას, მაგრამ არის დეტალები, რომლის განმარტება იქნება მნიშვნელოვანი განსაკუთრებით ისეთი შედარებით მაღალი რისკის სისტემაში, რომელიც წარმოადგენს პენიტენციალური სისტემას.